მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე, მე კი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭველაძე. მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. თქვენ სულ ახლახანს დაბრუნდით იაპონიიდან, სადაც სამუშაო ვიზიტით იმყოფებოდით. რა პროექტის ფარგლებში იყავით წასული, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, ვინი რამდენი რეგიონი წარმოადგენდა საქართველოსთან, რამდენი რეგიონი იყო წარმოადგენილი და რა იყო ვიზიტის მთავარი მიზანი? ქალბატონო ნანა, თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით. ეს იყო იაპონიის სამთავრობო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობას რეგიონებში, სხვადასხვა დარგობრივი კომბინაციის საშუალებით და წინ ივლისში, ესე ვთქვათ, პირველად იყვნენ ჩამოსულები ჯაიკას წარმომადგენლები, რომლებიც აფინანსებენ ძირითადად ადამიანური რესურსების განვითარებას და ტექნიკურ დახმარებას უწევენ საქართველოს ამ სხვადასხვა საკითხებში და ერთ-ერთი პრიორიტეტია სოფლის მეურნეობის განვითარება. ამ შემთხვევაში ჯაიკას პარტნიორები იყვნენ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელმაც პირველად ინფორმაციად მიაწოდა და ჯაიკამ კვლევა ჩაატარა, სად შესაძლებელი იყო განვითარებულიყო სოფლის მეურნეობა და ტურიზმი ერთობლივად. შერჩეული იყო სამი რეგიონი, ეს არის კახეთი, რაჭა და სამცხე-ჯავახეთი და სწორედ ამ სამი რეგიონის წარმომადგენლები ვიყავით ერთვიან ვიზიტზე. მე წინა პერიოდში მქონდა ინფორმაცია, ესე ვთქვათ, გავრცელებული, რომ მათ გარდა ჩვენ სამინისტროების და არასამთავრობოს მოინახულოს რამოდენიმე ფერმერი. ეს იყო დარგობრივი ფერმერები, მაგალითად მეფუტკრე, ყველის მწარმოებელი იყო, კარტოფილის მწარმოებელი, ანუ ბოსტნეული კულტურების. ანალოგიური მოინახულეს კახეთში, ძირითადად სადაც მეღვინეობაა წამყვანი და სწორედ ამ კრიტერიუმებით შეარჩიეს. მაგალითად ჩვენთან პირდაპირ მოთხოვნა იყო, თუმცა ღვინის საკითხიც დავძარეთ ჩვენ, მაგრამ პირველადი მოთხოვნა იყო, რომ ყოფილიყო არასამთავრობოს სამთავრობოს და დაუშვათ ან მებოსტნე კულტურის წარმოებელი, ან მეფუტკრე. ამ შემთხვევაში გურამი, როგორც არასამთავრობო, რომელიც კონსულტაციების გარდა კიდე არის ბოსტნეული კულტურის ერების წარმოებული, შერჩეული იქნა ორი გადაკვეთის თვალსაზრისით და იყო ჩვენი რეგიონიდან, სოფელი მუსხიდან, მეფუტკრე ზაზა ივანიძე, რომელიც არის მეფუტკრე წარმოებელი, ასე ვთქვათ, თაფლის წარმოებელი და იქნა შერჩეული სწორედ ამ კრიტერიუმებით. აი ბატონო გურამ, რა დაათვალიერეთ, რა ორგანიზაციები ნახეთ, რას გაეცანით, რა საკითხებზე იყო შეხვედრები, ასე რომ ვთქვათ? ძირითადი პროგრამა აქცენტირებული იყო, როგორც ვთქვა, რეგიონალ განვითარების კუთხით და ანუ რეალურად იაპონიის მთავრობა ზრუნავს ჩვენზე და ჩვენ, ასე ვთქვათ, თლიან რეგიონის განვითარების თვალსაზრისით უნდა სოფლის მეურნეობის და აგრარული ტურიზმის ჭრილში, ასე ვთქვათ, ხედავს პერსპექტივებს, რეალურად ჩვენ ვხედავთ ამის პერსპექტივებს და ზუსტად ამ კუთხით იყო ორიენტირებული პროგრამა მთლიანად. მთლიანად იაპონიაში ჩვენ გავატარეთ 29 დღე, საიდანაც უდიდესი ნაწილი 25 დღეზე მეტი ვიყავით ჩრდილო, როგორც ვთქვით, 4 ძირითად კუნძულზე იაპონია განლაგებული და ჩრდილო კუნძულზე, ჰოკაიდოზე, კონკრეტულად ქალაქ საპოროში, დედაქალაქია ამ რეგიონის, ასე ვთქვათ, დეპარტამენტის და მის გარშემო რამოდენიმე ქალაქში. ეს იყო ქალაქები ნისეკო პირველ რიგში, რომელიც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ჩვენთვის, როგორ აგროტურისტული და თვითონ სამთო-სათხილამურო, ასე ვთქვათ, კურორტია და ამავე დროს სოფლის მეურნეობასთან მჭიდრო კავშირი აქვს და ძალიან ბევრი მსგავსება დავინახეთ ჩვენ იგივე, როგორც ჩვენი რეგიონის მუნიციპალიტეტ ბორჯომთან, ბორჯომი ბაკურიანის, ასე ვთქვათ, სინთეზით. აი რა კუთხით არის მსგავსება ამ რეგიონში? რეალურად მთლიანად ჰოკაიდოზე თუ საუბრებთ, ჰოკაიდოს ის ნაწილი, სადაც ჩვენ ვიყავით, ძალიან გავს ჩვენ რეგიონს.
როგორც ასე ვთქვათ, ბუნებრივი კლიმატით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ასევე ასე ვთქვათ, მთებიც არის წარმოდგენილი და სასოფლო-სამეურნეო სავარგულებით. და იგივე თითქმის იგივე ბოსტნეულს აწარმოებენ, რა თქმა უნდა, ცულ სპეციფიკით, კმეტი, ასე ვთქვათ, ასორტიმენტია ბოსტნეულის, მოთხოვნადი და შესაბამისად მეტ ბოსტნეულ კულტურას აწარმოებენ. თუმცა ზამთარი იქ როგორც ჩვენ რეგიონში საკმაოდ მკაცრია, დიდთოვლიანი და ყინვიანი ზამთარია და შესაბამისად ზაფხული ასე ვთქვათ, გრილი. მაგრამ მთლიანობაში სამხედრო ხეთ საკმაოდ გავს და ჩვენც ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ჩვენ შეგვემუშავებინა სამოქმედო გეგმა, რომელზეც ალბათ მე ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, დიახ, სამოქმედო გეგმაზე. და შესაბამისად ამაზე გავაკეთებ ბევრი აქცენტები მსგავსებაზე და მის ადაპტირებაზე. სოფლის მეურნეობის კუთხით, ისევე როგორც აქ ჩვენთან კარტოფილი, საკმაოდ დიდ ასე ვთქვათ, წელობრივ მონაწილეობას იღებს მათ წარმოებაში, თუმცა მაინც პირველ ადგილზე ბრინჯის წარმოება აქვთ. ბრინჯის და ხორბლის მარცვლეული კულტურების, სამარცვლო კულტურების. ქალბატონო ნანა, რამდენად შეიძლება იქ მიღებული გამოცდილების საქართველოში დანერგვა, ასე რომ ვთქვათ? კი, არის, ხა, როცა ჩვენ გარდა იმისა, რომ ნახულობდით და ხვდებოდით წარმოებლებს, ფერმერებს, კიდევ ეცნობოდით და ტრენინგი გვიტარდებოდა მათ სისტემურ, აი დაუშვათ, იქ არ არის გუბერნია, არის პრეფექტურები, არის მუნიციპალიტეტი ჩვეულებრივი და არის ნუ სახელმწიფო ზედა ცენტრალური დონის უწყებები. ჩვენ ვეცნობოდით ამ სისტემასაც, დაუშვათ, როგორ ეხმარება პრეფექტურა სოფლის მეურნეობის განვითარებას. ეხლა როგითხრას, რომ სისტემური გადმოტანა ცოტა ძნელია, იმიტომ ეს არის კანონმდებლობასთან დაკავშირებული, არის თვითონ სისტემურ მიდგომებთან და არის საფუძვლიანად შესაძლებელი. თუმცა იყო რაღაცა საკითხები, დაუშვათ ის მიდგომები რეგიონის განვითარებასთან, მუნიციპალური დამოკიდებულება იგივე იმ ჩადებული ინვესტიციებით თუ მოქმედებებით, აი რასაც მე ესე გავყოფდი მაგალითად, სტრუქტურულად რა შეიძლება მუნიციპალიტეტიდან გადმოიტანო და რა შეიძლება ფერმერულად განახორციელო. აი მაგალითად, რაც ჩვენ მერე გვიდევს სამოქმედო გეგმაში, ეს არის, რომ იქ კეთდება ცალსახად მუნიციპალური გეგმებთან ერთად, მუნიციპალური განვითარების გეგმასთან ერთად კეთდება ცალკე როგორ უნდა განავითარო რეგიონი სოფლის ტურიზმის, სოფლის მეურნეობისა და აგრარული ტურიზმის განვითარებით. ანუ კომბინაცია როგორ შეიძლება, რომ უკეთესად იყოს ფერმერი და იქ სოფლის მეურნეობას ცალკე ესე როგორც დარგს მთლად არიხილავენ, იმიტომ რომ პირდაპირ არის მიბმული ტურისტთან. კი, ეს არის გეგმის შემუშავებას, რაც ეხება, რაც მუნიციპალიტეტი რასაც აკეთებს. იგივე პრეფექტურულად დაუშვათ, როგორ შეიძლება, რომ სახელმწიფო ცოტა შუალედური დონის უწება, როგორ შეიძლება ჩაერთოს. ანუ იმათ რა ფუნქციები აქვს. მაგალითად, ისინი პირდაპირ აქცენტს აკეთებენ ახალ ტექნოლოგიებზე, აკეთებენ მიდგომებს, რომ შეიმუშავონ პროდუქტის დამუშავების რაღაც ბრენდული საკითხი გადაწყვიტონ. და მაგალითად, რეგიონი ჰოკაიდო, იმიტომ რომ გახდეს საკმაოდ ცნობადი მთელს იაპონიაში, ევროპაში, ანუ რეგიონის ბრენდზე მუშაობენ. ეს ძალიან კარგი იყო და პრინციპში ამის გადმოტანა არ არის იოლი, მაგრამ თავისუფლად შეიძლება. და რა შეეხება ფერმერებს და უშუალოდ მიდგომებს, აქაც საკმაოდ საინტერესო იყო, როგორ მუშაობენ მაგალითად ფერმერები, რას რა არის, ვინ არის ფერმერად მიღებული, როგორ აწარმოებს თავის პროდუქტს, როგორ წყიდის. საკმაოდ კარგად დავინახეთ მათი, ესე ვთქვათ, დონეები, ანუ ის პირველადი გადამუშავება, მეორადი რეალიზაცია და უშუალოდ შეფუთვა, გაყიდვა, აი ამას ყველაფერს როგორ ახდენს, რაც ასევე შესაძლებელია ჩვენთან რომ განხორციელდეს. ბატონო გურამ, რას დაამატებდით, აი ვთქვათ, სოფლის მეურნეობის კუთხით რისი გადმოტანა შეიძლება საქართველოში? პირდაპირ ვიტყვი, რომ პირველადი წარმოების თვალსაზრისით რაიმე გარღვევა, რაიმე ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, რაც ევროპაში არ არის, ან
America შეიძლება და რაც არ გაგვიგონია ასეთი რამე ნამდვილად არ შემხედრია მაგრამ ეს აქ არის უფრო სტრუქტურული ანუ სისტემური მიდგომა სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით ეს არის უკვე როგორ ვთქვა ტრადიციული სოფლის მეურნეობა რომელიც ვითარდება კულტურების თვალსაზრისით და ვითარდება პირველ რიგში ფერმერის დონეზე უკვე გადამუშავები არამარტო უბრალოდ აწარმოო და გაყიდა ასე თქვათ არამედ აწარმოა გადაამუშავა და შეიძლება ძალიან ისეთი ფანტასტიკი სფეროთ შეიძლება მოგეჩვენოთ იქვე გადაამუშავა ასე თქვათ და თავის რესტორანი კონდეს ასე თქვათ ფერმერს საკუთარ მეურნეობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ფერმერებთან შედარებით ცოტა უფრო დიდი მასშტაბებია, შედარებით უფრო ძალიან დიდი მასშტაბები არაა, როგორც მაგალითად ამერიკაში, საშუალოდ ჰოკაიდოზე მაგალითად სადაც 8-9 ჰექტარი აქვთ ფერმერებს მიწის ნაკვეთები, მაგრამ აი ამ შედარებით ასე თქვა, ცირე მიწაზეც მაინც ახერხებენ ამ გადამუშავებასაც და შემდეგ უკვე სერვისის მიწოდებას ამ პროდუქციის, საკუთარი პროდუქციის. ეს არის ხშირად რესტორანი შეიძლება იყოს საფუნთუშე თურძის წარმოებელია თუ მეცხოველე ფერმერი ასე ვთქვათ შეიძლება იყოს მაღაზია და რაღაც უნიკალურ და საკუთარ ასე ვთქვათ გამოგონებას ეგრეთ წოდებულ სოფლის მეურნეობას სთავაზობს ასე ვთქვათ მომხმარებელს ეს მიდგომა უკვე აშკარად ვერ ვიტყვი რომ ასე ვთქვათ თლიანად ოკაიდოზე და თლიანად იაპონიაში არის ფეხმოკიდებული, მაგრამ ძალიან დიდი ნაბიჯებით ასე ვთქვათ მიდიან ამისკენ. სადღაც თვითონაც გვეუბნებიან 15 წლის წინ ასეთ რაღაცას ვერ ნახავდით, სულ იყო პირველადი წარმოება, ანუ მოიყვანა კარტოფილი, ან მოიყვანა ბრინჯი და გაყიდა, მაგრამ ეს ბუნებრივად მოვიდა, იმიტომ რომ ტურისტული თვალსაზრისით და ბრენდირების თვალსაზრისით ძალიან მიმზიდველი გახდა ჰოკაიდო მთლიანად. როგორც იგივე საქართველოს მაგალითზე ჩვენთან თუ გადმოვიტანთ, რომ ახალციხის კარტოფილი ძალიან ასე ვთქვათ ბრენდირებულია მოსახლეობაში მთლიანად, ის ასევია სიტყვაზე ჰოკაიდოს პრაქტიკულად ყველა ტიპის ნაწარმი. ესა იქნება რძის პროდუქცია თუ ბოსტნეული თუ არ ვიცი ხეხილით, თუნდაც ძალიან პოპულარულია და ჩვენ თვითონ საკუთარი თვალით ნახეთ შემდგომ ბოლო 3 დღის განმავლობაში ტოკიოში გავატარეთ და იქ რამდენად პოპულარულია ჰოკაიდოს ალკე აქვს მაღაზიები, ასე თქვა რამოდენიმე სათავრობის სუბსიდირებით და თვითონ ფერმერების ინიციატივით ტოკიოს ცენტრში ჰოკაიდოს ბრენდის სახელით რარაოდენობით და ასე ვთქვათ მომხმარებელი ყავს ამ მაღაზიებს. ძალიან შთამბიჭდავი იყო ამის ნახვა ნამდვილად. აი აგროტურიზმს რაც შეეხება, ყველაზე დიდი პოტენციალი სად გვაქვს ამ მიმართულებით? აქ ცოტა შედარებით მე ვიტყვი რომ ცოტა მოვიკოჭლებთ რა თქმა უნდა და ჩვენთან მე თავიდანვე ვამბობდი ალბათ ამას და ნანაც მეთანხმებოდა რომ სოფლის მეურნეობა და ტურიზმი ასე თქვა პარალელურ რეჟიმში ვითარდებიან რაღაცა ცირემცირე მაგრამ ასე თქვა გადაკვეთის წერტილს ვერ ნახულობდნენ. ერთადერთი შეიძლება გამონაკლისი ჩვენთან საქართველოსში ვთქვა რომ კახეთში დაიწყო ღვინის ტურიზმი, ეგრეთ წოდებული ღვინის ტურები, ქარხნების მონახულება, იქ დეგუსტაცია და ასე შემდეგ. ფთელში მონაწილეობა, ესა ძალიან პოპულარული გახდა და ძალიან კარგია ამ კუთხით, მაგრამ სამცხე-ჯავახეთში ნამდვილად ვერ დაიტრაბახებთ, იმიტომ რომ მაგალითად მოსავლის დღეს ქალაქიდან, სიტყვაზე ახალციხიდან, ან თბილისიდან თუნდაც დედაქალაქიდან ვიღაცა ჩამოდის და ამ მოსავლის დღეში მოიღებს მონაწილეობას როგორც ფრთველში. ამას ვერ დავიტრაბახებთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით ალბათ თვითონ ქვეყნის განვითარების განვითარება არის ცოტა სხვა დონეზე და ამიტომაც. თუმცა ჩვენ ასე რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი ზუსტად ეს გადაკვეთის წერტილი ვიპოვოთ? პირველ რიგში ჩვენი აზრით გამოსავალი იმაში არის, რომ უფრო ასე თქვა პრესტიჟული გახდეს სოფლის მეურნეობა და პრესტიჟულ სოფლი, რომ პირველი ნაბიჯი ამისაკენ არის ბრენდირება, პროდუქციის ბრენდირება. ჩვენ ასე თქვა თამამი ასე თქვა გადაწყვეტილება მივიღეთ და ეს მანამდე შეიძლება ჩვენ ასე თქვა გონებაში ტრიალებდა, რომ შევქნათ ბრენდი ახალციხე, ეს შეიძლება ასე თქვა თამამი გადაწყვეტილება, მაგრამ ჩვენ ძალიან ასე თქვა მიზან მიმართულები ვიქნებით ამ კუთხით, რომ ბრენდი ახალციხის ქვეშ გავერთიანოთ ფერმერები და შეიქმნას ეს ბრენდი ასე თქვა უფრო და უფრო
მეტი პროდუქცია შეიქმნას და უფრო ძვირფასი ნატო ასე ვთქვათ როგორც წარმოების ხარისხით ისევე წარმოების რაოდენობით და შემდგომ აი ამას მოყვება ეს იქნება არა მარტო კარტოფილი არამედ ყველა ის ვინც კი გაერთიანდება ყველა ის პროდუქტი რაც კი შეიძლება სამცხე ჯავახეთში ვაწარმოოთ და პლუს ისეთი ახალი კულტურებზე ვიყოთ აქცენტირებული როგორიც არის მაგალითად მზარდი პოტენციალი აქვს ბროკოლს პავლოვან კომპოსტოს და ასე შემდეგ რომელსაც უფრო და უფრო მეტი პოტენციალი აქვს და სხვა კულტურებიც მოიძებნება ამ კუთხით და ეს ბრენდირება ჩვენი აზრით მოგცებს მარკეტინგულ იარაღს ხელში რომ აგროტურიზმი ასე თქვა ტურისტი ძალიან ბევრი ჩამოდის ახალციხეში მაგრამ არავინ არ იცის რომ აი მაგალითად ახალციხესთან სულ რაღაც 1 კილომეტრში შეიძლება ჩვენ ნაკვეთში მოვიდეს ნახოს დააგემოვნოს მოსავლის დღეს მიიღოს მონაწილეობა თაფ მეფუტკრეებთან გაიაროს რომელიც გზებზია პირდაპირ განლაგებული და ამ კუთხით ასე თქვა მონაწილეობა მიიღოს და ჩართული იყოს ამ ტურისტულ საქმიანობაში. კი ბატონო, ქალბატონო ნანა, აი როგორ აპირებთ იაპონური გამოცდილების საქართველოში დანერგვას პირველი ნაბიჯები რა იქნება? სამოქმედო გეგმაზე საუბრობდით წაღან და რა არის აი სამოქმედო გეგმა? კარგი, იცით რა არის? ხშირად ჩვენ გათამამებულები ვართ ტრენინგებით და ამ ყველაფრით, ანუ სასწავლო ტურებით, მაგრამ ახშირად ხოლმე ეს ტრენინგები მთავრდება ერთი სიტყვით, როცა გაიგე. ხოლო ტრენინგია და დამთავრდება და ხო, გონებაში და იმაში. ახლა აქ რა იყო ჩვენთვის საინტერესო, იმიტომ რომ ეს პროექტი, ესე ვთქვათ, გრძელდება. ანუ არ დამთავრებულა იმ ჩვენი ვიზიტით. და ყველაფერი, ხო, ყველაფერი მიდიოდა იქითკენ, რომ დაგვეწყო უკვე ფიქრი, ანუ რა ჩვენ ვისწავლეთ, რა შეიძლება რომ გადმოიტანოს შენ რეგიონში. და ეს ძალიან კარგი იყო. ამისათვის ჩვენ შუალედურ პერიოდებშიც კი, აი პირველი კვირიდან, ვქმნიდით უკვე რეგიონის განვითარების გეგმას, ანუ ეს არის აქტივობების გეგმა, რაც შეიძლება განახორციელო. რა თქმა უნდა, ხო თავიდანვე შევხთანხდით, ეს კარგი კომბინაცია იყო სხვათაშორის, როცა არასამთავრობო ძიშ და ფერმერიც და ნუ სამთავრობოს წარმომადგენელი. ანუ რაღაც ერთობლივად განვიხილავდით ამ ყველაფერს თუ რა შეიძლებოდა. ეხლა მართალი გითხრათ, მთის წვერვალებზე ასვლა თავიდანვე გამომრიცხეთ და არც ფინანსები არ არის ისეთი რომ შეეჭიდო, აქვე გამოვიყენეთ ის რომ სამთავრობო რა პროექტებს ახორციელებს და რაში შეიძლება რომ არ შეგვეშალოს ხელი და რას დაუჭერთ ხარს დაუშვათ ჩვენი მხრიდან, რა შეუძლია გააკეთოს არასამთავრობოს და რა შეუძლია გააკეთოს ფერმერს, თვითონ ფერმერს. ამ შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ სამწლიანი სავარაუდო სამოქმედო გეგმა, სადაც შევიდა ცალ-ცალკე ეტაპები. პირველ ეს არის მოკლე ვადაში რა შეგვიძლია გავაკეთოთ საშუალო და ხანგრძლივ პერიოდში რას გეგმავთ. ნუ პირველ ეტაპზე რაც გურამი ძალიან ბევრი ილაპარაკა და უშოთ აღნიშნა, ეს არის ბრენდირების კომპონენტი. მეორე ის რომ მუნიციპალიტეტთან მე ვაპირებ შეხვედრას აუცილებლად იმ მუნიციპალიტეტებთან, რომელიც აუცილებლად უნდა ჩაერთონ ამ გეგმაში და ეს არის პირველ ეტაპზე ბორჯომი, ახალციხე და ადიგენის მუნიციპალიტეტი, სადაც ჩვენ უკვე ვაპირებთ გეგმის შემუშავებას, აი მუნიციპალური გეგმის სოფლის მეურნეობის და ტურიზმის ერთობლივად და ამ პოტენციალის, რა თქმა უნდა, ფერმერის ინტერესი არა გვაქვს დაკარგული და აქ გვინდა რომ ზაზასთან შეიქმნას პირველი აგროტურის შესაძლებლობა, სადაც დაუშვათ იგივე თაფლის წარმოების ამოღების დროს, ან აქ ნახეთ როგორი ტენდენცია წავიდა, რომ იქვე კეთდება აგარის მონასტერი, გაკეთდა გზა. მანდვე აქ ზაზას კა, ხო, ურავლის ხეობაშია ლაპარაკი. ანუ ჩვენ გვინდა რომ პირველი, ესე ვთქვა, საპილოტე პროექტი შეიქმნას, სადაც შეგვეძლება აგროტურიზმის მთელი ხაზი ჩავსოთ და მივაწოდოთ უკვე ტურიზმის დეპარტამენტს. ან კიდე დაუშვათ იმ ტურისტულ კომპანიებს, რომლებიც ჩვენ დასამწუხაროდ არ არის სამცხე ჯავახეთში და გვიწევს ანუ თბილისში. ამის მე ველაპარაკე რამოდენიმე ტურისტულ კომპანიას და ისინი მზად არიან რომ მივაწოდოთ აი ეს
Хари, огонт и цитрашия сакме, ака арари гамартули инфраструктура. Ану зазаджер арари мзатро миигос эс Хо, оци мнахвали эртро. Тундац хути мнахвали джер-джеробит, давицкомт минималурдан. Хо, арарис джер зуста дахазули, ану ро нахавс, агарис монастарш даушот имис мере чамовидес, да агемонос из продукти рад. Ану эс ари ай пирдапир тавидан гасамарти боломде. Еще около вода дохло территория, а вы хотите мне тоже держеробит мило бывает, и говорабати с ахалцихисцихис нахвас, а гарис монастырь зарабат комплексиро чаваджинот, ам агрот урифте. Радкому да и карисичром пермерма аутсилеблат, рагатца бренди сахи туда миат одос мамхмаребос аутсилеблат истапли. Арше идлебаро да армитхинон пермереба, маграм хавис килаш. Იყოს ჩასხმული თაფლი, რაღაც ნესკაფეს ჭურჭელში იყოს და ასე შემდეგ. Ანუ ეს თლიანად კარგავს მომხმარებლის მომხმარებლის რაღაც ვიზუალურ მხარესაც და მე რაღაც ნდობის ფაქტორიც ეს არის. Ყველაზე საინტერესო კიდე რა იყო, იცით, იქ რაც ძალიან გურამიც აღნიშნავს ალბათ ამას, თითო პროდუქტზე მათ აქვთ როგორც აი მაგალითად კარტოფილისგან ისინი ქმნიან არახსაც, ქმნიან მოხაშონ კარტოფილსაც ყიდიან, შემწორსაც, ჯიფსაც, ანუ ერთი კულტურისგან შეუძლიათ ბევრი რამე აწარმოონ და პრეფექტურა კიდე ერთვება და მისი ნაწილი იმ გამოგონებაში რა შეიძლება კიდე დაამატონ. Ანუ ზედმეტი ღირებულება რომ დამატებითი ღირებულება რომ მისცენ, რაც ჩვენთვის არის საინტერესო და გადმოსატანი, ანუ ხელს მისაწვდომია ესე ვთქვათ. Თუმცა იაპონია საქართველოსგან განსხვავებით საკმაოდ განვითარებული ქვეყანაა და რამდენად არის შესაძლებელი აი ამ ყველაფრის თავის მოყრა და დანერგვა საქართველოში? აი ზუსტად მაგიდან ვიწყებთ ჩვენც, რომ ერთმნიშვნელოვნად არ არის შესაძლებელი რაიმეს აღება და გადმოტანა. Ак არის адаптиრებაზე საუბარი და მორგებაზე რეალობის. Ჩვენ ამიტომ არ ვისახავთ არც ამ სამოქმედო გეგმასო თავი დავანებოთ, რა თქმა უნდა, რეალისტური, მაქსიმალურად რეალისტური გვინდოდა ყოფილიყავით და მე მგონი შევძლეთ ეს, რომ არ გვინდა რაიმე კოპირება. Ჩვენ გვინდა адаптиრება იმ რაღაცა ხელშესახების საბოლოო ჯამში ეს როდისმე მოვა ბუნებრივად, მაგრამ რაღაცა პირველადი ბიძგი გვინდა რომ აი აქედან დაიწყოს რა. შესაძლოა ეს თავისუფლად შესაძლებელია. ჩვენთან უკვე ტურისტული თვალსაზრისით ასე ვთქვათ კახეთში არის ვაშლოვანოს დაცული ასე ვთქვათ ტერიტორია, სადაც მაგალითად უკვე რამოდენიმე წელია ვინ იფიქრებდა რომ ჩიტების ასე ვთქვათ დათვარიელებით, ჰაერში დათვარიელებით ტურიზმი განვითარდება, მაგრამ იქ რეალურად ეს განვითარდა. ჩვენთანაც შესაძლებელია ამის გაკეთება, მაგალითად იგივე მოსავლის დღის უფრო მეტად ორგანიზება. ჩვენ მაგალითად ჩვენი ორგანიზაცია დიდი ხანია მოსავლის დღებს თქვენ სამყარის კარიბჭე იცნობს ჩვენ ისტორიას. აშუქებთ, მაგრამ ეს არის უფრო წმინდა ფერმერული ტიპის ხო თვალსაზრისით, ფერმერებს ვეპატიშობთ და რა ტურისტული თვალსაზრისით. ჩვენთან ერთად სხვათა შორის იყო ერთ-ერთი მონაწილე, რომელიც ღვინის ტურიზმის ასოციაცია აქვს ჩამოყალიბებული და ძალიან დაინტერესდა იმ საკითხით, რომ აი ძალიან საინტერესო რატომაც არა, რომ მაგალითად კარტოფილის ან სტაფილოს ან კომბოსტოს მოსავლის დღეზე ეს ტურიზმი თვითონ ასე ვთქვათ ბიძგი მიუცეთ ერთობლივად. Абсолютно შესაძლებელია, მე მგონი ელენისთან ერთად ამ ასეთი ბიძგების ასე ვთქვათ დაწყება. რა თქმა უნდა, ჩვენ არა გვაქვს იმის მოლოდინი, რომ როგორც იგივე ჰოკაიდოს პრეფექტურა, იგივე ცენტრალური იაპონიის ცენტრალური მთავრობა ეხმარება ფერმერებს ინდონის იმ უსაზღრო ასე ვთქვათ მოცულობის ფინანსური დახმარებას ვინმე გაგვიწეს. თუმცა ჩვენ იმასაც ვითვალისწინებდით, რომ რა რეალური პროექტებიც არის დღეს სახელმწიფოს აქვს სოფლის მეურნეობაში, იქიდან გამომდინარე ტურისტულ სააგენტოს რა რეალური ღონისძიებები აქვს იქიდან გამომდინარე და აი ამის შეჯამებით, საერთო სურათის დანახვით ასე ვთქვათ, რამოდენიმე იდეაზე, ძალიან კარგი იდეაზე ჩვენც უარი ვთქვით ამ ეტაპზე, იმიტომ რომ არა რეალისტური იქნებოდა ამის განხორციელება.
კარგი, დიდი მადლობა. რამის ხომ არ დაამატებდით კიდევ იქ აურ გამოცდილებაზე? Ну, მე პირველ რიგში მინდა რომ აქედან, ასე ვთქვათ, ახალციხიდან უკვე ორი დღე რაც დაუბრუნდით საქართველოში და მადლობა უთხრა იაპონიის მთავრობას ამ შესაძლებლობისთვის მართლაც, იმიტომ რომ ეს არის ყველა ვიცით რომ ძალიან უცხო და ესეთი განვითარებული ქვეყანაა, მაგრამ საკუთარი თვალით მართლაც ხედავ ეს უკვე სხვა შეგრძნება. ჯაიკას წარმომადგენლები პრაქტიკულად სულ ასე ვთქვათ მეთვალყურეობის ქვეშ ყავდით და ძალიან ყურადღებას გვაქცევდნენ. მადლობა იმ შესაძლებლობებისთვის და მე ასე ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. ეს პროექტი, ასე ვთქვათ, ჩვენი ვიზიტი, ხშირად არის რომ ვიზიტით დამთავრდა. არა, ეს პირიქით არის აშკარად, ვიზიტით დაიწყო ეს პროექტი და ძალიან კარგია. ჩვენ მომავალ წელს ველოდებით მათ დელეგაციას უკვე პირველადი, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი საქმიანი ვიზიტი იქნება ივლისში, ივლისში თვითონ ჩამოვლენ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან, იქ მუნიციპალიტეტებიდან და რა თქმა უნდა პრეფექტურის წარმომადგენლები იქნებიან და თვითონ ამ ორგანიზაციის ასე ვთქვათ ხელმძღვანელები. იცით რა არის, აქ დავამატებდი კიდე, აკეთებენ, ნუ ეს ცოტა ისეთი ის არის, მაგრამ პირიქით გარდა ვიზიტისა ჩამოვლენ სწორედ ამ სამოქმედო გეგმის მონიტორინგისთვის. ანუ ის რაც ჩვენ ჩავსვით, რა გავაკეთეთ, ანუ რამდენად ჩვენ ვისწავლეთ და რა შეიძლება გავაკეთოთ. სწორედ ამ მონიტორინგის შემდეგ დაიწყება უღირს თუ არა ამ ჯაიკას მაგალითად გრანტის გამოყოფა. ამიტომ ჯერ ვარ ჩუალედურ პროცესში. ანუ ჩვენ ახლა მოტივირებულები ვართ, ასე ვთქვათ, რომ ყველაფერი ის რაც გვაქვს ჩავსვათ და გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჯაიკას კონდეს უკვე გრანტის მიცემის შესაძლებლობა გაუხდეს და შესაძლებელია აქაც არჩევანის ისა გვაქვს, ანუ სამცხე-ჯავახეთი თვითონ როგორც აღნიშნეს, კახეთი და რაჭა უნდა შეირჩეს რამოდენიმე რეგიონი, თუმცა რამოდენიმე ვართ, მაგრამ შესაძლებელია რომ რომელიმე რეგიონი, რომელიც ვერ გააკეთებს ამ სამოქმედო გეგმას, ის ფაქტიურად გამოირიცხოს ამ პროგრამიდან. ეხლა ეს ნამდვილად არ გვინდა და ყველანაირად ვეცდებით და საბოლოო ჯამში მეც ასევე მინდა რომ მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ იყვნენ ჩართულები, ასევე არანაკლები ღონისძიებები გამართეს და ასევე პარტნიორი იყო სამინისტროც, რომელიც გვერდში გვედგა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ფაქტიურად მათი პარტნიორობით მოხდა ჩვენი გაგზავნა იქ და ესენი იყვნენ ჩართულები და საბოლოო ჯამში ну, ვეცდებით, იმიტომ რომ ყველაფერი კიდე დამოკიდებულია ადგილობრივ თვითმმართველობაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღონისძიება, რაც არის ჩართული ამ სამოქმედო გეგმაში, უნდა მოხდეს თვითმმართველობების პარტნიორობით. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ ახლა გუბერნიაში გამართოთ შეხვედრა, დავგეგმოთ და გავაცნოთ ეს გეგმები და მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა და ესე ხმამაღლაც კი განვაცხადო, ეს არ არის მხოლოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროს და არც არასამთავრობოს ინტერესი, არც ეკონომიკის, ეს არის უშუალო თვითმმართველობის მეტი ინტერესი, რომ სოფლის მეურნეობა და ტურიზმი მოიზიდონ და განვითარდეს და თითოეული ფერმერის რაღაც სალსახად დახმარება გამოიწვიოს ამ ერთმა პატარა ნამიჩმა, ესე ვთქვა. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ სოფლის მეურნეობის სპეციალისტები იაპონიაში მიღებულ გამოცდილებას გვიზიარებდნენ. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ნანა ზუბაშვილი და სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის დირექტორი გურამ ჯინჭოლაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები, ნახვამდის.